Кардабнис муниципалитетში ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს. ჩვენ რამოდენიმე პროექტი ვნახეთ, ყველგან ძალიან კარგი ტემპებით მიდის მშენებლობა. ზოგადად გარდაბანში არის 23 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაგეგმილი, მათ შორის რეგიონული ფონდებიდან 8 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები და ადგილობრივი ბიუჯეტიდან და სხვა მიმართულებებით კიდევ 15 მილიონი. 2020-ში დიდი მნიშვნელობა მიენიჭა უკვე შიდა გზების მოწესრიგებას და სოფლებში კეთდება და წესრიგდება შიდა გზები. მთლიანად ქვემო ქართლში არის 94 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც მიმდინარეობს, ეს არის დაახლოებით მთლიანად რეგიონული და ადგილობრივი ბიუჯეტები 115 პროექტი, აქედან 46 მილიონი არის რეგიონული დაფინანსებით და 48 მილიონი არის ადგილობრივი ბიუჯეტი და სხვა მიმართულებები. ჩვენ ცოტახანში გვექნება სიახლეები სკოლების მიმართებით, სოფლის პროექტების მიმართებით და ჯამურად შეიძლება 500-ზე მეტი პროექტი იყოს აქტიურ ფაზაში, მხარეში და შემდეგ წლის მანძილზე კიდევ განიცდის ეს ყველაფერი პროგრესს და ცვლილებებს.